გილოცავ დღევანდელ დღეს კიდევ ერთხელ. ძალიან გახარებულები ვარ თითოეული ჩვენგანი, მეც და თქვენ და მე თქვენთან ერთად. მინდა ეს სიხარული გავიზიარო და ეს შარშანდელის შემდეგ მოგზდებს ეს სიხარული სულ და ღმერთმა გვიმრავლოს წარმატებული და სახალისო დღეები. დღეს მოგახსენებთ, რომ დღეს წალენჯიხის რესურს ცენტრის უმრობს 2015-16 წლის კურსდამთავრებულებს, რომლებმა წარმატებით გაართვეს თავი და სასწავლო პროცესსა, თავიანთი აკადემიური მოსწრების მაღალი მაჩვენებელი აჩვენეს, სკოლა ასახელეს, მშობლები ასახელეს, მასწავლებლები ასახელეს და თავიანთი სიტყვა თქვეს. და მინდა ემანუელ კანტის სიტყვებით დავასრულო, რომ გქონდეთ მუდამ ორი სახის ბედნიერება: სულიერი სიმშვიდე და მხიარული გული. სულიერი სიმშვიდე არის უდანაშაულობის შეგრძნება, როცა გექნებათ და ისუფთა სინდისი რო გექნებათ თავიანთი საკუთარი თავის წინაშე, და მხიარული გული, ეს არის ბუნების საჩუქარი და ღმერთმა ორივე ნუმოგიშალოთ, ღმერთმა სულიერი სიმშვიდეც და მხიარული გული ქონებოდეთ მთელი თქვენი ცხოვრების მანძილზე. ჩვენ კი მივადევნებთ კიდევ ერთხელ და ერთხელ ვიტყვი, მივადევნებთ თქვენ წარმატებას თვალს, თითოეული ჩვენგანი, ვინც თქვენი წარმატების ხელშემწყობი, ფუძემდებელი, აი საფუძვლის დამდები ვინც ვიყავით, ეს ხალხი მივადევნებთ კიდევ ერთხელ თქვენ წარმატებებს თვალს და დავთქვევით თქვენი წარმატებით. გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ ღირსეულ მედალოსნობას. ჩვენ გვყავს წელს 22 მედალოსანი. სტატისტიკა ესეთია, წელს კი არა და შარშან გვყავდა 22 მედალოსანი. აქედან, ესე იგი, 2015-16 სასწავლო წლის კურსდამთავრებულია 20, 10 არის, ისა 11 არის ოქროს მედალოსანი, ესე იგი შარშანდელი და შარშანწინდელი 2014-15 წლის კურსდამთავრებული ობუჯის საჯარო სკოლას. არ ვიცი, ეს სკოლის ხარვეზი იყო, მშობლის ხარვეზი იყო, თუ ვისი ხარვეზი იყო, დამერწმუნეთ, რომ ბავშვის ხარვეზი არ ყოფილა. ბავშვი ნამდვილად იმსახურებდა ოქროს მედალს და აი იმ წლებში, იმ 2014-15 წლის კურსდამთავრებულებს რო დაურიგდა, გადაეცა ეს მედლები, მაშინ ძალიან გულდაწყვეტილი იყო ის ბავშვი და კიდევ ერთხელ ვებოდიშები მაგას, თამარ კაკაჩიას, მაგრამ თამარ კაკაჩიამ ღირსეულად დაუმტკიცა სკოლას, ცალკე რესურსებს და ცალკე სამინისტროს, ის ნამდვილად იყო ოქროს მედალოსანი. სათითაოდ მისი თითოეული ნიშანი გადამოწმდა, თითოეული მისი შედეგი გადამოწმდა, თითოეული მისი მიღწევა გადამოწმდა და აქედან გამომდინარე მაგი ნამდვილად თამარ კაკაჩია დაფიქსირდა როგორც ოქროს მედალოსანი და დღეს თამარ კაკაჩიასაც გადავცემთ ოქროს მედალს. ასევე 2012-13 წლის კურსდამთავრებული ნანა ჭანტურია, მშობელი არის, მე მგონი დაბარებული იყო და რატო ალბათ შემოგვიერთდება, ჯვარის პირველი საჯარო სკოლა დაამთავრა 2012-13 წელს. სკოლამ წარადგინა ვერცხლის მედალზე, მერე რაღაც გადამოწმებისას აღმოაჩინეს რატომღაც ხარვეზი და მიეწოდა სამინისტროს არასწორი ინფორმაცია, რომ აი ეს ბავშვი არ იმსახურებდა ამ ვერცხლის მედალს. როგორც კი ახალი მოგახსენებათ, როცა ახალი უფროსი ინიშნება, ახალ-ახალი რაღაც განცხადებები წამოტივტივდება ეგრევე და მოვიდა მშობელი ჩემთან და მეუთხარი, დაწერე განცხადება, გავიაროთ, იქნებდა რა იცი რა ხდება. გავიარეთ ამ მშობლის განცხადების საფუძველზე, გავიარეთ ჟურნალების შემოწმება, მე გადაუგზავნეთ სამინისტროს და აღმოჩნდა, რომ ეს ბავშვი ნამდვილად, ნუ იქ იყო გადასწორებები, მასწავლებელს არ ქონდა, ესე იგი რაღაც გადასწორებები ქონდა გაკეთებული, მაგრამ იქ პასუხგებელ პირს არ ქონდა ეს შენიშვნის გრაფაში ჩაწერილი, მაგრამ ბავშვი რაშუაში იყო, ბავშვი აქ არ უნდა დაზარალდეს. და იმ ვიღაცას მიეცა საყვედური თუ მითითება თუ გაფრთხილება და ბავშვს გადაეცა ვერცხლის მედალი და დღეს ეს ბავშვიც, ამ ბავშვსაც გადაეცემა ნანა ჭანტურიასაც ვერცხლის მედალი. ანუ რა მინდა გითხრათ, თითოეული თქვენი წარმატება რომ ღრმად იყავით ამაში დარწმუნებული, რომ დაფიქსირებულია და არანაირად რომ არ დაგეკარგებათ, თქვენ ამაში იყავით ჩემო ძვირფასებო დარწმუნებული, ეს აქ უკვე სკოლის პერიოდი გაიარეთ, მაგრამ სადაც ხართ ახლა, რომელ უნივერსიტეტშიც თქვენ სწავლობთ, იქაც ანალოგიურად
ოღონდ თქვენ ისწავლეთ, ოღონდ თქვენ აჩვენეთ თქვენი მაღალი აკადემიური მოსწრება და არ არის პრობლემა. არც ერთი თქვენი წინ გადადგმული ნაბიჯი არ იქნება შეფასების გარეშე და აი შეფასების გარეშე და როგორ გითხრათ, თქვენი წარმატება რო არ იყოს იქ, ესე არ იქნება. ანუ კიდევ ერთხელ გისურვებ, წარმატებისკენ სავალგზაზე იაროთ იერარქიულად და არა ისე დაუმსახურებლად. იერარქიულად წარმატებისკენ სავალგზაზე სრულფასოვნებას და ღირსეულობას გისურვებ ჩემოკარგებო. იცით რომ სახელმწიფოს პრიორიტეტად განათლება აქვს აღებული და სახელმწიფოს წარმატება და წარუმატებლობა განათლების ხარისხზეა დამოკიდებული და როგორი ხარისხიც თქვენ როგორი ხარისხის განათლებულებიც იქნებით სახელმწიფოს ისეთი გვექნება. ნუ დავაბრალებთ ვიღაცას, აი სახელმწიფოს, აი ეს არ მოგწონს, ის არ მოგწონს. თითოეული თქვენგანი არის სახელმწიფოს წარმომადგენელი და მისი განვითარების ხარისხის წარმომადგენელი. ანუ განათლებული თუ იქნებით და ხარისხიან განათლებას თუ მიიღებთ, იქნებით წარმატებულები. ახლა ჯგალი საჯარო სკოლამ გამოთქვა სურვილი და მიქავას პირველმა საჯარო სკოლამ, რომ თქვენ ეს ლამაზი დღე კიდევ უფრო გაგილამაზოთ, მხატვრული ღონისძიება გაგიკეთოთ, ზოგი სიმღერით, ლექსით, მოგეფეროთ, ლამაზად ჩავატაროთ დღევანდელი დღე, ლამაზი წუთები, ღმერთმა გვიმრავლოს ლამაზი დღეები და ბედნიერი დღეები და ვთხოვოთ ჯგალის საჯარო სკოლის წარმომადგენელს ანი კვარაცხელიას ლექსით მაშ გამარჯვება. სულ გამარჯვებულ გზებზე გევლოთ ბავშვებო. ბედნიერებას და სიხარულს გესურებ. მოუსმინოთ ამის. თუ ჩემი ძმა ხარ, ერთიც მიმღე და დავუჩოქებ მიწას მუხლებს, მაშ გამარჯვებ. ტკბილო სიცოცხლე დავრჩებით ერთად ჩვენ განუყრე. ვინ მის საფერი მუხრანის ღვინოს, ვინ მის საფერი არაგვის ველეს, სადამდე უნდა რომ მზე დედინოს გავარვარებ ოქროს თავებს. სხვა რომ მოკვდი, მისთვის რა არის წავა, გაქრება როგორც სიზმარი, მე კი რა ვყო ამ გოლიათთებს, რომ ქორდრის კაცსაც დევა დაგათებს. ნეტა სადა აქვს ამ ზვარებს ბოლო, ვინ დარგო ერთად ამოდენი ვაზის ჯობს, აღარ უქონდა სულად სამშობლო, ან აღარ იყოს ასე ლამაზი. სხვა საქართველო მაინც სად არის, რომელი კუთხე, რომელ ქვეყნისა, ვის თუ თქავს ასე ცეცხლის ღადარი ქვეყნად სამოთხე სხვას, ვის ეღირსა დაუბადებულა, რომ ვიყო მონა და საქართველოს მე დგას უღელი, მაშ გამარჯვება ტკბილოს სიცოცხლე, დავრჩებით ერთად ჩვენ განუყრელი. იმღერერამე მხოლოდ ერთხელ, იმღერერამე დაღლით ბალებს ანდელილი და დნეს ღამე, ერთია მხოლოდ ერთხელ იმღერერამე. ჩოლებიძას კიდევ ერთხელ იმღერერამე.
შეშა კაცუნი თიწვის კითხულობ გრანელს და ისევ მტკივა ტკივილი ცის და ამ დედამიწის ანანი ნანი ნანი ორო პარამოშვანი მამინო ჯემი ბარი შური და გურისკანი ანანი ნანი ნანი ორო პარამოშვანი მამინო ჯემი ბარი შური და გურისკანი Amorpatizuna sohleni kuzuna kolomida srechona saramoshletinari masuria pohari kolashitsari arofamoshvani ambinuje Shuri do Guristani, Mami no Jemibari.
Yeah.
ესეც არ არის, როგორც ხედავ, მშობელიც არ არის და ბავშვიც არ არის. ბავშვი ვიცი როგორ ჩამოვიდოდა, მაგრამ მშობელი უნდა მოსულიყო. მე გიჯინჯოლავ. მარიკა შელია. გილოცავ მარიკა ამ წარმოდებას, მაგრამ მოულოდნენ რატომღაც არ იცოდა მარიკამ და რატო არ იცოდა ამაზე საყვედურები წამოვახლა დირექტორებთან. რატო არ იცო, რატო არ იყავი დაუწყებელი. მრავალი წარმატებები მოგმოლოცოს კონდის მარიკა. ნინო კარდავა. გილოცავ ნინო. მრავალი წარმატებები ყოფილიყავი. ლამე ტორაცხელია. Буба наджребия. Буба наджребия. Равали царматеба. Хедо джоджуа. Вит мемконий арави. Да, нана чантурия с мшобали царари. აი ვერცხლიდა, ვერცუ ცოტა რაღაც 0.2 ქულა აშორებს ვერცხლს და მეც ვერცხლს და ოქროს მეგობრებო. სულ მცირე ერთმა ნიშანმა შეიძლება ვერცხლად გაქციოს და ოქრო დაგაკარგიოს, მაგრამ არაუშავს ვერცხლიდან ოქრო ორივე თავარია მედალოსნები ხარ და ყველას გილოცავ. კიდევ ერთ გილოცავ. სულ წარმატებები და ამ წარმატებების მოსკეთონ ხაფული გამიდა. რაიონი გასახელებია. აბა რაიონი ასახელებს, მაგრამ რესპუბლიკაც გასახელებია. მრავალი წარმატებები თქვენ შემოძვეფასებო. ძალიან მეყვარხართ ყველანი და გზას დაგილოცავთ ბედნიერებისკენ, წარმატებისკენ და სრულფასოვნებისკენ გილოცავთ გზას სულ ყველას შემოგარგებული. Я сам шёл, но я не смог, не смог, не смог.